ეს და რატო არ აკეთებ? ახლა მომის. ხობის გამგებელია აქ. აყენო საშველი, წუხლემოხუცებული ქალს ერთი წვეთი არ მიძინია. რა აგერ შემოვაწყალი, აგერ შემოვაწყალი, აგ დათენ და რას ნახავ? ბოსტანი ჩვენთვის არა, წამოდი და ნახე. ზარმაცი ქალი რო ვიყო და უკნარა რო ვიყო, კიდე ასად გავაკეთეთ ბოსტნებს. ერთ-ერთ ევიყევით ქუჩამ და გავაკეთეთ. იქაც ასულია წყალი. რა ვქნათ, გითხარი და ისე იმას ჩვენ კიდე მოვიქცევით. ეზოებში წყალი გვიდგანა. ყველაფერი წყალმა წალეკა. პატარა ბოსტანი ხო უნდა ქონდეს ოჯახს. გლეხი ვარ ჩვენ. ბოსტანი ეს კიტრია, ეს პამიდორია, ყველაფერი მოსპო წყალმა. სააკაშვილი ყველას პირდება. სოფელში ამდენი მილიარდიო გადარიცხულიო და რაია? სადო? 300 ოჯახი, 300 კომპლი აქა და ამას ვერ მოუარენ კაცო. აი ბავშვები მინდორში დადი. ამას მოყვება მერე ეპიდემიები, ამას მერე ეს ბინძური იგენი გამონაყარი და 1000 ინფექციური იგენი.